ახლა შესავალი გავაკეთე, ერთ ფრაზას აგიკითხავთ. ორის მახსენდება ფრაზა, იმისი, რა ქვია, გიორგი კახარიას ერთი ბოდიში იყო და ამით დარჩა ისტორიაში და დღეს აოცრება თქვა ამ ბიჭმა და ეს მინდა წაგიკითხოთ. როცა შეხედეს ისე ემსგავსები, ასე ემსგავსები, უკვე დამარცხებული ხარ, დამარცხებული ხარ საკუთარ ხალხთან და სახელმწიფოსთან. მე არ ვიცი, ვიზე საუბრობს. მტერი ახლა ბოდიში, მაგრამ მტერს გულისხმობენ ნაციონალები არიან, მტრები. ამას გულისხმობს, ხო? კაცო, მე კი ხვდები მაგასა, მაგრამ რა არის ის? პრინციპში ალბათ ვიძირას გულისხმობენ. ვიძირა წასულია, მე როგორც ვიცი, ნიუ-იორკში აქ რაღაც 4-სართულიანი სახლი. აი აქ ვინ დარჩა, ვალერი? ესო ესენი ემსგავსებიან, აი პირველი მსოფლიო ომის დროს ოტომანთა იმპერიაში ტრიუვირატი იყო, ფაშა იჯდა იმასავით, დედოფალივით ინგლისისა და აი დააწიოგეს ქვეყანა და დაწამლეს და დახოცეს მილიონობით ხალხი. რაღაცა ესეთები არიან რა. ეს არის ეს ღარიბაშვილი, კობახიძე და დანაშე კიდე ორი და ეს იუსტიციის მინისტრის საერთოდ ზონიდანაა გასული და ვალერი საშინელება იყო, რაც იყო და მოდი აი შენ იურისტი ხარ და აქ უკვე გადაცდომაზე და რაღაცაზე კი არ არის, პირდაპირ ცხოველური ინსტინქტები არის, ჯუნგლის კანონი, ხო? გაანადგურო შენს ტერიტორიაზე შემოსული. ესე ექცევიან ადამიანებს, ეს მიუღებელი უნდა იყოს. ვითხარი შენელა იურიდიული შეფასება მაინტერესებს, შენი სპეციალურად გთხოვე რომ მოსულიყავი. მე მგონი გამოუგნებელი რაღაცა მოხდა დღეს, აი არ ვიცი, ვალერი, ენითა უწერელი იყო ეს, ხელები და კიდურებით მოყავდათ კაცი და იატაკზე დადეს. ან ის ვიღაცა ტიპი მანქანაში როგორ ელაპარაკებოდა და თან მოტყულებით გამოყანა რა წესია, არ ვიცი რა, არ მინდა კომენტარების გაკეთება. ვალერი, რა ხდება? კომენტარები ამ თემაზე ჩვენ უამრავი მოვისმინეთ. მე სამე მაყურებელს პირველში, ნუ რა არის ისეთ თან და თან ქართული ოცნება და მის ხელისუფლება თვითონმე ქმნის მტკიცებულებებს, ანუ გამოაქ საჯაროდ ეს მტკიცებულებათა ის ნაწილი, რომელიც მათ ასე ვთქვათ დანაშაულებრივ საქმეებს ადასტურებს. ამასა რავი, არა, ჯერ დამალაზე რა, აგერ გამოვიდა სახელმწიფო ინსპექტორი და თქვა არ უნდა გაგესაჯაროებია თუ და რადგან გაასაჯაროებთ, ეხლა მე ვიწყებო გამოძიებას ამ ნაწილში, რატო გაასაჯაროებთ? ანუ არ უნდა გასაჯაროებულიყო, ხო, მაგრამ კარგია რომ გასაჯაროდა. ეს ინსპექცია ვისია? იუსტიციის სამინისტროსი არ არის? ნუ სახელმწიფო ინსპექცია. ზაღლის ზაღლის ხავს, ხო არ დახარს, ვალერი? ხო, მაგრამ დამოუკიდებელი ინსტიტუტია, მოდი ასე ვთქვი. კი, არა. აი, ხა მე უსმენდი და არავით არის ეს ინტელექტუალური ისე. არა, ჯერჯერ რაღაც ვერაზეც მიმართე მაგალითად ნული რეაგირება, მაგრამ აა ესეთები არის. ფორმალურად იყო ეგ სახელმწიფო ინსპექტორი, მაგრამ როგორც ჩანს არ ვიცი ახლა ფუნქცია გაუჩნდა და პირობას გაძლევ, ვალერი, ძირამდე ვერ ჩავლენ. არა, რამდენად ობიექტური ხრო მაგაზე ვერ დავდებ თავს, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ვისმენთ განცხადებას, ეს არის უკვე ჩვენ თუ საფუძველი იმისი რომ შევაფასოთ ესა თუ ის, ასე ვთქვათ, განცხადება იქნება, პოზიცია იქნება თუ ქმედება იქნება, ხო? ეხლა ცხადია, სტრასბურგიდან უკვე წერილი მოვიდა და უკვე ნათელია სურათი 24 ში იქნება შემაჯამებელი ლომა. ანუ წარდგენილი მტკიცებულებები იქნება განხილული, გამოკვლეული და შეფასებული და დაიდება რა თქმა უნდა სასამართლოს დასკვნა, ხო? ეჭვი არ მეპარება რომ იქ ევროკონვენციის ორ მუხლზე იქნება საუბარი, ერთ იქნება მესამე მუხლი. ეს არის არაადამიანური მოპყრობა, აღირსების შემლახველი, დამამცირებელი მოპყრობა და სასტიკი მოპყრობა რა. ხუთი ელემენტი აქვს ამ ნორმას, თუ ერთ-ერთი არის დარღვეული, ბუნებრივია, ითვლება რომ კონვენცია დაარღვია სახელმწიფო. და მეორე სამართლიანი სასამართლო, სადაც ძალიან ესე მკაფიოდ არის ჩაწერილი რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება მონაწილეობა მიიღოს თავისი ბრალდების საქმეში. აა, უყურეთ, ეს ნაწილი დაირღვა გუშინ, ხო? დაირღვა და ეს მაინტერესებს სასამართლომ პატიმრის გადმოყვანა სასამართლოს ხდომაზე, რაც ნიშნავს ეს ნორმა დაიღო. ის რომ არ მიიყვანა პენტენციალურ სამსახურმა, კანონში ეს არ სადაწერია, ხო? კანონში წერია რომ როდესაც ვერ ხერხდება, ანუ ბრალდებულის გამოუცხადებლობა სასამართლოში, ხო, თუ მისი ბრალის გარეშე არ ცხადდება
ბრალდებული სასამართლოში, ასეთ შემთხვევაში სასამართლო იღებს ზომებს, რომ უზრუნველყოფილი იქნას ბრალდებული წარმოდგენა სასამართლოში და ეს არის სასამართლოს ვალდებულება. ანუ სასამართლო უნდა აიძულოს. ეს ვალდებულება იმ დღეს დაარღვია გუშინ სასამართლო. უნებრივია ახლა შეუძლია სასამართლოს განჩინება გამოიტანოს აჯანყებულების სამსახურის მიმართ, რომ რეაგირება მოითხოვოს, პასუხი აგოს ვიღაცამ ამაზე. აა შეიძლება ხო სასამართლოს გაეკეთებია. იმიტომ რომ ეს წერილი არაფერს არ ნიშნავს სასამართლოს. რომ სამსხეები არსებობს, მე რა ვქნა, სამსხეები სახელმწიფოა და შენ ხარ პასუხისმგებელი, რომ სამსხეები აიცილო თავიდან, ხო? ხო, იმ წერილს დამორჩილნენ, არ დამორჩილებოდნენ. ნებისმიერ პატიმარზე შეიძლება ვთქვათ, რომ არ შეიძლება გადაყვანა, რა როგორც კაცი რომ დაგხვდეს გზაში და გადაგკეტოს გზა, ეხა ორი საბადრაგო მანქანა მოდის, ხო წაგვართვებს პატიმარს. ასე რო იყოს ეს ამბავი, სასამართლოები არ ჩატარდება. პირიქით, ჩვენ გვაქვს უამრავი შემთხვევები, როდესაც მართლა რაღაც პრობლემა აქვს. აი ერთი პერიოდი მაგალითად დაფიცულები იყვნენ საბადრაგო სამსახურის თანამშრომლები. მე ვიცი ხო. ერთ ორი სამი წლის ხო. და ბადრაგს ვერ გადმო ამ სამსახურს ვერ გადმოყავდა პატიმარი, ანუ ეტაპირებას ვერ ახსენდა. აჩერდა სასამართლოს. და ხო, სასამართლოში ყველგან გავს სასამართლოს მიმართავდნენ კაცებს. რაც ქვია, ვერ გადმო, რა ჩემი ბრალია, შენ ხალხი რო გაგეფიცალ. აა, ეს სასამართლოს ბრალი არ არის, ხო? არც პატიმრის ბრალი. რატო არ გამოიყენეს გუშინ ამ ხალხს? გუშინ, ანუ აქცენტი წავიდა არასწორად. მე უსმენდი. მე მოსამართლეებზეც მინდა ვთქვა, რომ სხვათაშორის თბილისის სასამართლოში ერთ-ერთი საუკეთესო მოსამართლეები იყო შერჩეული ამ საქმეში. რატო გაჩვენა გუშინ? რატომ ეს კონტექსტი წავიდა სხვა მიმართულებით? როგორ? ანუ კონტექსტი იქით კი არ უნდა წასულიყო ჩემი აზრით, რომ წერილი განეხილათ. ხო, არ უნდა განეხილათ. კონტექსტი უნდა ყოფილიყო, ეს წერილი არ ფსარნიშნავს. ხო, ეს უნდა ერთქვა. თუ ამ კუთხით დაისმებოდა, რომ წერილი სასამართლოსთვის არაფერი საბუთი არ არის, იმიტომ რომ აბა რატო იძახი შენ რომ გამოსტილი მოსამართლეები არიან? ეგეთ არის თუ დაიბნენ? პროკურატურა და დაცვის ხარე ამაზე წავიდნენ, აქცენტი აიღეს, შეიძლება უნდათ ამ გზით წასვლა, მაგრამ იმდენად დიდი ესე თქვა პოლემიკური ხასიათი მიიღო ამან, რომ მთელი აქცენტები გადავიდა აქეთ, რომ აი პატიმარი ვერ მოიყვანა, ვერ მოიყვანა რა სასამართლო რაშუაშია და სააკაშვილ რაშუაში. აგოს პასუხი მომ ვინც ვერ მოიყვანა, ხო? ლოგიკურია, სა. წერილი აქ არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ აი მაგალ რო ყოფილიყო ასეთი რამ, რომ წამოიყვანეს პატიმარი და გზაში მოხდა პიკეტირება და ვერ უზრუნველყოს გადმოყვანა. ეს არის შეფერხება. აა, სწორი ხო. ამ დროს შეუძლია სასამართლოს გაითვალისწინოს და გადაზდოს ხლობა, მაგრამ არ მოკყავს. ო, ვაფშე არ მოკყავს. როცა არ მოკყავს, ეს წერილი არანაირ იურიდიულ ძალას არ აქვს. ბათილი უნდა იყოს. მე რა, რომელი მოსამართლეა ვალდებული, ხო, პიკეტირებებს გარჩევა დაუწყოს და ეს გარემოებად მიიღოს. შე და დუიძახი მაშინ ამ ქალებზე რომ ისინი არიან ამოცდილები. იქ იყო არა, სასამართლო აპირებდა გადადებას, მე ორჯერ სამჯერ მოვისმინე ეს განცხადება, რომ მაშინ გადავდოთ, მაგრამ დაცვა სწორად ეუბნებოდა, რატო უნდა გადავდო, დრო გააქვს, ვიღე ზომები რომ გადმოიყვანონ, ხო? ისე ეგეც სწორია. ანუ სასამართლოს უნდა ეზრუნა ამაზე, რომ მოდი გადმოყვანა იქნებ ცადოთ. თუ სასამართლო აიღებდა პაუზას და უშვათ 9:30-ანს და განჩინებას გამოიტანდა. ეს გდანი და გე ჩამოვიდოდნენ ახლა. რა უნდა გდანიდან იქამდე სასამართლო მოყანას. არა იყო თავის თავზე, აქ იყო სასამართლო შეცდომა დაშვებული. შეცდომა. ბუნებრივია შეცდომა იყო დაშვებული, რომ სასამართლოს უნდა მიიღოს ზომები, რომ დარჩენილ დროში ზემოქმედება მოეხდინა საჯანმრთელობას, გამოიტანდა განჩინებას დაუყოვნებლივ აღსასრულებლად. აა, შეეძლოთ, ხო? განჩინება იქ საათში უკვე ზალაში შევიდოდა, როგორც კი დადებდა საიტზე და ელექტრონულად გაუგზავნა და იუსტიციის სამინისტროს საჯანმრთელობას, ისინი ვალდებული იყვნენ აღესრულებიათ სასამართლოს გადაწყვეტილება. არ გააკეთეს, ხო? ხო, ამიტომ აქ ციხში შევიდა და ამიტომ მე დავინახე, რომ ამ არასწორმა აქცენტმა გადაფარა ძირითადი. და მეც გეტყვი ვალერი, აი ამ ბოლო ხანებში არ მიდახომა ჯერჯერობით საუბარი, მაგრამ აი გეუბნები, ყველაზე დაბალი ხობი არის სასამართლოები საქართველოში. აი იუსტიციის მინისტრს უნდა და ტოპს ჩაარტყავს თავში ნებისმიერ მოსამართლეს, პროკურორს თუ უნდა ტოპს ჩაარტყავს და საზიზღრობა, იცი ეს. არა, მე ახლა გაჩმორებულები არიან სასამართლოები. უშინ სასამართლომ მაგალითად მოწმეს მიცა უფლება პოლემიკას ჩართული. კი, კი, აი გუტაფორეული რაღაცა. და მაგალითად საჯარო ინტერესი იყო, გიგი უგულავს მისცა სრული საშუალება, რომ ეფიქსირებია თავის პოზიციაზე, როცა მოწმეა და
სვარი კითხება მოწმეს, ხანარად მოწმეს დარბაში ახლის ამოღების უფლება არ აქვს. ხო, მაგრამ არ წავიდა მაგრძალვაზე, კომპრომისი იყო სასამართლოს მხრიდან და აქედან გამომდინარე, ვინაიდან იყო პრობლემატური საკითხი, მიზანშეწონილი ჩათვალა სამმართველომ, რომ მოესმინათ ბოლომდე უულავოს. ხო? თუმცა კანონით ვალესინა, რომ მოწმეს არაფერი არ ესაქმება მხარეებს შორის, როდესაც გამათი მიდის. ეხლა რა, იცი, რადგან იცოდნენ, რომ ეთერში გადიოდა, ალბათ შოუს მოწყობაში. ეს მოსამართლეები იმის თქმა მინდა, რომ არ არიან შავი სიის კანდიდატები. გასაგებია, მაგრამ. რაღა მე ძალიან კარგად ვიცნობ, დავუშვათ იქიდან 40 მოსამართლეს. მათი განაჩენები ვიცი. ხე რა, ვალერი, მაშინ მოდი შენ რატო შენ უნდა გითხრა, მე უკვე ვეკითხე, ვერ რატო არ გაუშვით სხვა ტელევიზია. აი რატო არ გაუშვით? გაუგებია. აი იქ თვითონ სასამართლოს ხდომის თავმჯდომარე ვინც იყო? იმა ის იმან აიღო, ასე ვთქვათ, არასწორი გეზი, იმიტომ რომ მან გახსოვთ რა თქვა, რომ საერთო სასამართლოების კანონში სახელმწიფო მასამ როგორ ეს საზოგადოებრივი მაუწყებელმა უნდა გააშუქოს. არ უშვებდა საზოგადოებრივი. ხო და აქ არისო ეს საკმარი საგრძნობა ხო არა? რა თქმა უნდა, არა და შეეშვა. ანუ თუ გინდა რომ ეს აიცილო ეს კრიტიკა, ხო შეიძლება ყველა კამერა არ დაუშვა, მაგრამ უთხრა ხუთ ტელევიზორს, აი შეიძლება ერთ-ერთი რომელიც გინდა იმ კამერას დავდო. გასავლე ამსაწრებს, ვისაც ლიცენზია აქვს რომ საინფორმაციო უნდა გაუშვათ, ეს სახელმწიფო დავალება ხარ. ისინი შეეშვა. ხო ანუ ტელევიზია ასეთი დამოკაბე ახლა როგორ გითხრათ, საბოლოო ჯამში მიზანი ამ სასამართლოზე რაც იყო, იმ გუშინ იხილებოდა ახვეთ ღონეზების საკითხს. ეს მიზანი მიღწეული იქნა. ანუ გაუქვდა პატიმრობა როგორც ახვეთ ღონეზება მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ, ხო? საბოლოო ჯამში ეს მიზანი გუშინელმა ხდომა, ეს მიზანი დაწვის. ეს მათი ვაჟკაცობა თუ ნაკანახები იყო ზოგი. არა, უყურე რა ხდება, ეგ ჩაულეური ამბავია სასამართლოში. ეს ფაშორს ეკაპესელიანაც მოყვა ეს. არა ხალია, იმიტომ რომ როდესაც გადის ორთვიანი საპატიმრო ვადა, ხო? გადის უნდა გაუშვა. ო მოსამართლე ვალდებულია თუ მხარე მარ დააყენა შემდგომობა, თვითონ არის ვალდებული თავის ინიციატივით განიხილოს მიზანშეწონილობა, ესე გავაგრძელოთ საპატიმროს ავტომატური რეჟიმი ყოფილა. თუ მაგალითად ვერ ხერხდება ორთვის ვადაში ესა, მაშინ უქმდება რა თქმა უნდა ავტომატურად ესა. ხო, მაგრამ ავტომატურად გაუქმებამდე არ მიიყვანეს საქმეები, რომ განჩინებით გააკეთეს ესა. ხო, ანუ ის სასამართლო შეასრულა მაინც ის ფუნქცია, რაც ადვოკატებს უნდათ. მე არ ამგონი აჟიოტაჟი კი აწყდა გუშინა დღეს ახლა ერთ-ერთ ტელევიზიაში მტერია, არა ესე, იმ ტელევიზიას ვეუბნები, დააცალეთ ამ მოსამართლებს. მე მაგალითად დარწმუნებული ვარ, რომ შვიდნაირი ვალდები საქმე ეს მოსამართლეები გამომართლებენ, განაჩენს გამოიტანებენ. მე ხავარ ვალერი კარგი, რადგან პრინციპულები არიან შეوندოზღია თმა, მაგრამ აი არა, რატო გახდებიან ძიძულებული? სულო არ იყონ. აი ყველა რა ხდება? მტკიცებულება არა. სტრასბურგში წავიდა ორი სახის მტკიცებულება. ერთი რომ გუშინდელ სასამართლოს ხდომაზე დაირღვა ევროკონვენციის მე-6 მუხლის პირველი პუნქტი და მე-3 პუნქტი. პირველი პუნქტი რომ სამართლიანი სასამართლოს მიმართა და აღმოჩნდა რომ არასამართლიანი სასამართლო. და მე-3 პუნქტი რომ ბრალდებულს უფლება აქვს მონაწილეობა მიიღოს თავისი ბრალდების საქმეში. არალოს არ მიაღები ეს მონაწილეობა. რითაც დაირღვა ეს მუხლი, ხო? ანუ სტრასბურგი ამ ორ დარღვევას მე-6 მუხლისას აუცილებლად დააფიქსირებს, ეს ერთი. და მეორე გაიგზავნა მეორე სახის მტკიცებულება. ციხიდან გადმოყვანის თაობას. კიდურები დაატარეს. ძალიან ერთ-ერთმა დეპუტატმა უმრავლესობიდან იკითხა, რომელი კანონი დაარღვია? ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის კონვენციის მე-3 მუხლი, ბატონო დეპუტატო. არიციან. არა, ისე იკითხა თითქოს გაცნობიერებულია კანონებში და არაფერი არ დაარღვეულა. მეორე გამოვიდა ეს ალუდათ რაღაც ქვია იმას, ხო? თქვა რომ სახელმწიფო მიმოქმედა კანონით გათვალისწინებ ფარგლებში, აბა ხო უნდა აღსრულებულიყო იქ ძანე, რატო უნდა აღსრულებული კონკრეტულად? გაცემოდო არ მინა კონალობა. ჰო. ჩვენ ეუნები არა ხელებს გადაგამტრევ, ხელებს დაგაწიწკნი, გაგაშიშვლებ და მაინც დაგაწვენაკ, ნუ ახლა ხო ზედმეტია კონკრეტული. ხა ვითარ სამკურნალო წაიყვანეს და ამდროს ხელები თუ არა დამამცირებელი მოპყრობა. საშინელებაა. ვინმე გამოვიდეს ერთი ადამიანი თქვა რომ არ მოეყვნენ დამამცირებლად. კარგი, იყო თუ არა დაუშვათ ახლა სასტიკი მოყვა. პატრიზა და ღირსების შელახვათ. ადამიანს აქვს შემოხეული პარაპარი ტანზე მეტი კადრი რა გინდა? ასე ის კადრი. სვანეთი შემოდიოდა, მე უცბად სხვა ეცვა, მე სუშიშველი იყო.
რომ არ იყოს კადრები, ციხიდან რომ გამოყავთ, არის ამის კადრები, რომ იცვალს. ხო, სხვა ფერის ეცვა. და მოდის თავისი ფეხით. ხო, თვითონ მოდიოდა. შემდეგ ჯდება სასტრაბო. სასტრაბოში მანქანაში ეცვა. იქაც უკვე აცვია ჟილეტი. ხო, ჟილეტი და სადაა ის ჟილეტი? ხო, ამოღებულია უკვე როგორც ვეც, ხო? არა, და კადრი არ აჩანს, გახტისა. გახტის რო არ ჩანს, ეს კადრები ფაშალეს, ხო? მაგრამ ხო, მტკიცებულებებს ხო გვაქვს ეცვა. იმის მტკიცებულებას გვაქვს, რომ თავისი ნებით მოდის ფეხით. მაგრამ მანგანიდან არ გადის ციხესთან უკვე არ შედის. მესამე მტკიცებულება ჩდება, რომ მოტყუებით მიიყვანეს იქამდე, ხო? ეს ხო უზრდელობა. რომ ეუბნებოდნენ, არა, ეს არის ზუსტად არა ადამიანური და დამამცირებელი, მაგრამ მოტყუებს. სრო განცდაში ხარ, კაც. და იქ უკვე ეუბნება, რომ არ მინდა. აი ეს კამათი, რასაც ჩვენ ხედავთ. საკეთებს, აკ მიშა. რომ ჩემი ნებით მე არ მოგხვები. ძალით წამიყვები, ჩემი ნებით არ მოგხვები. ზუსტად ეს სიტყვა იყო. და იყო ძალა, რომელიც იყო აბსოლუტურად უღირსი საქციელი, დამამცირებელი საქციელი. საზიზღრობა იყო. და სისასტიკე იყო შეგნ. სისასტიკეც იყო. ამიტომ ვერ გაექცევა მესამე მუხლის დარღვევას საქართველო. და თუ ტრანსფორმა თქვა ეს ორი მუხლი დაირღვა, აი უყურე ახლა რას ამბობს? აბა მითხარი. დანარჩენი სამართლებრივი მტკიცებულების თვითო სტანდარტი, ხო? ხო. ამბობს ესეთი მუხლია კანონში, რომ თუ რომელიმე მტკიცებულება მოპოვებულია კანონის დარღვევით, საეჭოა, არადამეჯერებელია. ის არათუ არ შეიქმნება, არ შეიძლება იქნას გამოყენებული. მტკიცებულებად, ხო, არამედ გამომტყუნებელი გარ. არამედ ამას რაც მოყვა შემდეგ. ეს ყველაფერი მტკიცებულების ხარისხს კარგავს, გამიგე? რა ჭკვიანურია და ლოგიკურია. აკ რომელი მოსამართლე წავა ეხლა ასე თქვა, როგორ გითხრათ, აი ლიოჩიკი რუსულად, ფრინავი. ხო, თვითონავი ვარ ქონდა და გაფრინდა. გაფრენაზე რომელი წავა? ვინ გარისკავს, ხო? გარისკავს არგეონე სამართლებრივი ესე თქვა ჩარჩოებს გადააბიჯებს და სადღაც მოუკრეფავში გადავა, ხო? Ну, ами დანიშნულ ჩაიდენს ვინც ამას გააკეთებს. ამიტომ არამ ჯერთი ამ მოსამართლეებს ისაც ყოფნით საკუთარი ზალა დამოუკიდებელი ძალმოსილება იმისა, რომ უხარია სახელმწიფოს თუ არ უხარია, მიიღო. აი მაგალითად იმ ლია ორკოდაშვილმა. გოგი წულაა გაათავისუფლა პატიმრობიდან. ხო, მაღაზია თურმე დაალანძღეს ინტერნეტში. ინტერნეტში გაალანძღეს და მე როგორც ვიცი შიგნითაც. ხო, ხო, და ე ბუქარების და ესენია თურმე. ხო, მაგრამ ნუ ახლა ის ისეთი ქალია, რომ ქალბატონია უბრალოდ მოსამართლეა, რომელიც იყო უზენაეს სასამართლოს წევრი და იქიდან სწორედ ამ შეჯახებების ამ კლანთან დაჯახებებმა გადმოა ესე ჩამოაქვეითეს, ხო? და ამავე დროს რო არ ქონდეს რო არ გააჩნდეს ეს პრინციპი, დაშლილი ადამიანი ცოტა მოერიდება მაინც რაღაც, მაგრამ პრინციპული ადამიანი ამბობს, სანამ მე მათია უნიფორმა ასე ვთქვათ მოსამართლის, მანამდე მე ვიქნები მოსამართლე, ხო? აქედან გამომდინარე, მაგას არ ვიცი ახლა რომელი ადვოკატი იტყვის, რომ ლია ორკოდაშვილი არ არის ასე ვთქვათ ობიექტური მოსამართლე. გამორიცხე მაგრამ. ვიცნობდი ამ ქალბატონს. მეორე მაია ქოქიაშვილი, მივხედავთ იმისა, რომ მაია პროკურატურაში მუშაობდა, მე რამდენიმე საქმეში შემხვდა პირადად და ვხედავ, რომ არის ობიექტური. მართლა? ერთხელ ხო, ესეთი რაღაცა იყო, რომ ესეთი ოთხბრალდებულიანი საქმე იყო ფინანსური, ხო და პროკურატურას ჰქონდა რაღაცა ესე დაჟინებული, აჩემებული პოზიცია და შემდეგ მოითხოვა რაღაც საბუთით რაღაც დაახლოებით ახლა ზუსტად თვარს ვწები, ხო? და მაგრამ გამოხატა დამოკიდებულება, რომ აი თუ ამას არ წარმოადგენ, მაშინ გადაწყვეტილება შეიძლება არ იყოს ის, რაც უნდა იყოს და ასე შემდეგ, ანუ ირიბად გავთქვა თავისი აზრი. და მიხვდა პროკურატურა, რომ არისო განაჩენის გამომტან და წავიდა და ამბრალდებულებს დაელაპარაკა ადვოკატის გარშე უჩემოდ. ხო. და დაარწმუნა ისინი, რომ მოდი ახ საპროცესო გაიკეთებთ ჯარიმებს, მარტო მე საფერსო და ადვოკატს არ უსმინოთო. აი, ესეც სიმიზურებს. ამბრალდებულებს დათახდე ხარ, უნდა მეთქვა, მაგრამ რო დასრულდა და დაამტკიცა საპროცესო ეთახება ამ კოქეშმა. ხო, გულსფელად რომ მე ამ საქმეზე განჩენის გამომტანი არ ვიყავ. არის და პატეოსაა ხალი ყოფილი. ანუ არის ეს ბრძოლები პროკურატურასა და სასამართლოს შორის, მაგრამ ახლა მე აპრიორად გქრობ რომ ყველა საქმეზე 100%-იანი ასე იქცევიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ არიან ესენი
ეს ორი განსაკუთრებით იმ კატეგორიის მოსამართლეები რომ ნოტარიუსები არ არიან. რომელსაც აი უბრძანებს და გააკეთებს. ეს გვირაბა. არ გააკეთებს ნაბრძანებს. შეეცდება რა თქმა უნდა შერაც თხოვე გაითვალისწინოს ესე ვთქვა დიპლომატიურ ხარისხში, მაგრამ თუ შეხედა რომ არ არის საკმარისი ეს არგუმენტები, არ გამოიტანებენ ისინი ასეთ რაღაც სამარცხინო გადაწყვეტილებას, ამიტომ ნაადრევ მგონია გუშინდელი რეაგირება. კარგი, ჩემო ვალერი, კარგი. მოსამართლეებზე პირიქით მგონია, რომ გუშინ დაკმაყოფილ და სწორედ ის მოთხოვნა, რაც ამოძრავებდა ამ შემთხვევაში სააკაშვილის ინტერესებს. მადლობა აი ამ განმარტებისაც. მოდი ეს სამარცხოს გუშინელი საშინელება იყო, ესაც ჯერდი რამდენი ათას კაცი იყო, გადაჭედილი იყო, кошмари იყო. კი ბატონო, კი. ვალერი, დრო არ ამჩება, რეკლამაზე უნდა გავიდე და მინდა მოვასრო, იცი? ეს ყველაფერი დღეს რა დღეშიც ვარ და რა ყოფაშიც ვარ. 20 წლის არჩევნების ისაა. ანარეკლი ხო? ამდენი ეწამა მთელი ქართველი ხალხი. ყველას ეგონა რომ ეს რახს ეძახიან ამარ მუნიციპალურ არჩევნებში, აბაროც აუყებთო ქართულ ოცნებას და საშინელებით დასრულდა ეს ყველაფერი და გოში ვალერი ახლა მართლა ამიტომ მოგიწვია შვილებს გებწები აი ვიფიქრე ვალერი მაინც ახსნას რა ლოგიკა იყო რომ 49 კაცი დააპატიმრეს თიანეთში საგარეჯოში მარნეულში და ხაშურშიც კი წაიყვანეს ვალერი და ღამის პირველ 2 საათამდე ორი კაცი სადგილდებარეობას მიაგნეს ოღონ რეკლამის შემდგომ ამიპასოხე ამაზე რა დაგველოდეთ ხალხო ეხლავე დაგიბრუნდებით